მაგრამ ყიფიანი ყველას დაგვამახსოვდა. ასეთი მოთამაშის დაიწყება შეუძლებელია სერ ბობი ჩარლტონი. დავით ყიფიანი მეოცე საუკუნის 70-იან წლებში მსოფლიოში არაერთი გამორჩეული ვარსკვლავი თამაშობდა. დავით ყიფიანი ერთ-ერთი მათგანი იყო. მისი თამაშის ელეგანტური მანერა არა მხოლოდ თბილისის დინამოს, არამედ მეტოქე გუნდის კომაგებსა საჯადოებდა. დახვეწილი ტექნიკა, მოედნის საოცარი ხედვა, ინტელექტი, ყიფიანს ყველაფერი ჰქონდა. უაღრესად განათლებული და ჭკვიანი პიროვნება, მოედანზეც ასეთი იყო. სწორედ ამიტომ შეარქვეს მას პროფესორი მეტსახელი, რომელიც ზუსტად ასახავდა ყიფიანის თამაშის მანერას. თბილისელთა ათიანი აჯადოებდა ყველას, ვინც მის თამაშს უყურებდა. იმ პერიოდის თბილისის დინამო მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე სანახაობრივი და ლამაზი გუნდი იყო. ამ სანახაობის მთავარი მიზეზი კი თბილისელთა ათიანი გახლდათ. ლივერპული, ფეინორდი, ვესტჰემი, ნაპოლი, მილანის ინტერი. თბილისელები ევროპული ფეხბურთის გრანდებს ამარცხებდნენ. ყიფიანი კი მოედანზე დაფრინავდა და თავისი გენიალური პასებით, დრიბლინგით თუ ფინტებით მილიონობით გულშემატკივარს უდიდეს სიამოვნებას ანიჭებდა. სწორედ ინტერთან შეხვედრაში გაიტანა ყიფიანმა კარიერის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გოლი, როდესაც სანსიროზე მატჩის 77 წუთზე ჯაჩინტო ფაგეტის ბურთი მოხპარა და შეხვედრის და ორმატჩიანი დუელის ერთადერთი გოლი შეაგდო. გოლების გატანა მისი მთავარი მოვალეობა არასდროს ყოფილა, მაგრამ მაინც ბევრს იტანდა. 1976 წელს თბილისელებმა ისტორიაში პირველად მოიგეს საბჭოთა კავშირის თასი. ყიფიანმა კი გათამაშების ყველა შეხვედრაში გაიტანა, მათ შორის ფინალში, სადაც დინამომ არარაც 3-0 მოუგო. ერთი წლის შემდეგ ყიფიანი გახდა პირველი ქართველი ფეხბურთელი, რომელიც საბჭოთა კავშირის საუკეთესო მოთამაშედ დაასახელეს. იმ სეზონში მან 14 გოლი გაიტანა და ბომბარდებთან დავაში მხოლოდ ოლეგ ბლოხის ჩამორჩა. 1978 წელს დინამოსთან ერთად ქვეყნის ჩემპიონის ტიტულიც მოიპოვა. მომდევნო სეზონში კი მეორედ მოიგო ქვეყნის თასი. ათას 1979 წლის ჩათვლით საბჭოთა კავშირის ნაკრებში რეგულარულად თამაშობდა და პირველ 4 შეხვედრაში გოლიც კი გაიტანა. იმის გამო, რომ ლობანოვსკის და ბესკოვის ტაქტიკურ სქემებში ვერ ჩდებოდა, 79 წლის შემდეგ ფორმის პიკში მყოფი ყიფიანი ნაკრებში მხოლოდ ერთხელ, 1981 წლის გაზაფხულზე გამოიძახეს. ეს წელი მისთვის ერთდროულად ტრიუმფალური და ტრაგიკულიც გამოდგა. გაზაფხულზე დინამომ თასების თასი მოიგო. თავად დათო კი ნაკრებში დააბრუნეს, მაგრამ შემოდგომაზე მადრიდის ტურნირზე მას რეალის ფეხბურთელმა ანხელმა ფეხი მოტეხა. მიუხედავად ტრამვის სირთულისა, ყიფიანი მოედანს დაუბრუნდა. მას დიდი იმედი ჰქონდა, რომ 1982 წლის მუნდიალზე ითამაშებდა, მაგრამ საბჭოთა კავშირის ნაკრების მწვრთნელება წინასწარ განაცხადშიც კი არ შეიყვანეს. ამ ფაქტმა მას გული ადგინა და 31 წლის ასაკში კარიერის დასრულება გადააწყვეტინა. საფეხბურთო კარიერის მსგავსად დავით ყიფიანის ცხოვრებაც ნაადრევად და მოულოდნელად 59 წლის ასაკში შეწყდა. საქართველომ დაკარგა ყველაზე ელეგანტური და ჭკვიანი ფეხბურთელი მოთამაშე, რომელმაც მილიონობით ადამიანს შეაყვარა ფეხბურთი. ფეხბურთელი, რომლის მსგავსით საუკუნეში ერთხელ იბადება, პროფესორი დავით ყიფიანი.